ყოველს ქათან არის Elite Gaming-ი და დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს ჩემ მეგობართან ერთად ანდონის 1-11 ხილსთან. მისი ჩენელი იქნება ჩემთან აღწერაში, ანტონი ბილბაო, 3 გამომწერი და 4 უკვე და ხო დაეხმარეთ დამწყებითი მეც, მაგრამ ნერვით უკეთესი და ეს თამაში არის Rust-ი, ვინც ის Rust-ი ალბათ თითქმის ბევრმა ეს თამაში არის ასეთი ოღონდ Minecraft-ში არა. თავიდან ჩდები გაქვს ქვა და ისა თორჩი. მიდიხარ იღებ ხეებს, რაღაცებს, აშენებს სახლს. აქაც ისეთი პონტია, ოღონდ ძნელი კრაფტინგები, დაუშვათ ერთ ფიცრს დიხე, ერთ კიბეს, უნდა 5 ხე და ძალიან ძნელი პირობებია. ამიტომაც მოდი დავიწყოთ გადაღება თამაში. ერთ წუთი თუ შეიძლება მაყურებლებს საჩვენო, რას რეები სჭირდება. ესე იგი, ამას უნდა 5 ლოგი, ამას უნდა 40. ესე იგი, სპაიკი ვის დაინახა, ანუ შავი ქსელი არის აუხსენი? ანუ შავი ქსელის როცა გადმევი, ესეთი მახეა და potion-ი გექნება მოწამლვა და გული გაყდება რა თანათონობით და მოკვდები მერე. აი ვიპოვეთ კაცი, ეწამს სტოპ. ასევე აქ ადამიანი ორ ნაწილად იყოფა, ასე ვთქვათ. ბანდიტები და სურვილები. ბანდიტებს ეკვილიბრებია კარგია და ადამიანის ხოცვაში მარტივად შეუძლია, ხოლო survivor-ებს მოვალ პაუზა. ოკ. ბოდიშს გიხდით და პაუზებისთვის. ხო, რას ვამბობ, ესე იგი survivor-ებს არ შეუძლიათ ადამიანს მოკლა. როგორ შეუძლია, მაგრამ მე ბანდიტებად გადაიქცევიან და survivor-ი თუ იქნები ნივთები არ გიკარგება. საერთოდ. დათვა ხარ? კარგი, მოკლედ როცა დათვა შემოვა, დაბრუნდებით. მოკლედ მე გავაგზავნებ მარტო, იმიტომ რომ Elite Gaming Pro-ს არ ეცალა. შეიძლება ცოტა ხანი შეეცალოს, მაგრამ ახლა არ ცალია. და ახლა მე თქვენ აგიხსნით რა უნდა გავაკეთოთ აქ. ესე იგი. აი, კარგი ხეებია. აქ შეგიძლიათ დაწეროთ კის tools-ი. აი. გაძლევს 5 steaks, ნამნამ, wooden axe and crafting table. ამას ერთს რომ მოჭრით, გაძლევს 3-ს. ხის და ხელით, ხოლო ქვის ნაჯახი თუ გავტეხეთ, ეს ხე 7 ცალს გვაძლევს თუ არ ვცდები. გავაგრძელოთ. ასევე crafting tables ვერ გავტეხავთ პირველივეზე, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მას სიცოცხლე აქვს და 3-ჯერ მაინც უნდა გატეხვა. რომ აიღო. ასევე ჩესძეც, ღუმელზეც და ასე შემდეგ. კაია. ესე იგი, ჩვენ გვაქვს 48 ხე, პლანკი, თუ ლოგია, ლოგი. ჩვენ ახლა ღორებს ვკლავთ. Animal fat-ი ჩვენ ვაკეთებთ TNT-ს, რომელიც ძალიან საჭიროა. ცოტა ხანი დავაპაუზებ შეიძლება. და ვაგრძელებ ბოდიშის დაპაუზებისთვის, მაგრამ რაღაც საჭიროს აქ მეიღო. ახლა TNT რა თქვენ? ხო, TNT იმისაა საჭირო. წეაღსეული. ორი. TNT საჭირო რომ კიდე მწერი. წეაღსეული საჭირო, მე კიდე ვარ მომწერი. იმის საჭირო. რას ვამბობ? TNT იმისთვის არ საჭირო, რომ სახლები ავაფეთქო და ჩესე და კარგი ნივთები ავიღო. ლეზერით ვაკეთებთ რკინის ტანსაცმელს, მაგალითად ახლა მე ვაკეთებ ფეხსაცმელი. აი, რკინის ფეხსაცმელი უბრალოდ რეშის ფაგი ისეთია. ხორცით ვჭამთ შოლებრივად, როგორც ყველა მიცით. ნუ ახლა ბევრი მომემატა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ძნელი პირობა რო არის, ეგრე იმასაშუა. ქვას ხელით რო გავტეხავთ, გვაძლევს ერთს.
ბოდიშს გიხდით უხმაური გესმით. მაგრამ ჩემ მეზობლები არიან. დავაბრალოთ ჩვენ მეზობლებს. რატომ არ წდება? აგე როგორც ხედავთ, აქ ყველაფერი არის თმის გასატეხი, ასე რომ ჯობია უკვე დავიწყოთ სახლის აშენება. ჯერ კიბებით ავაშენებ. 9 ცალი მარტო? კი ბატონო. ვაი. ეს ცოტა დიდი გავაკეთოთ ხარა. აი აქამდე რო იყოს, კიდევ მინდა აი აქამდე. მოდი ახლა ქვევს გავტეხავ. მოგეთ ქვევს გავტეხავ და დაბრუნდები. დაბრუნდით, ესე იგი დიდი ხნის განმავლობაში მე წვალობდი. და ახლა რა მჭირდება? ვაი მე რითო აღარ გამანებს თავი. დაბრუნდები. დაბრუნდით, ესე იგი და ახლა 20 ხეს მოვჭრით. და გავაკეთოთ ქვის თულსები. yes. ნუ ახლა მეტყვით ამდენი არ არის საჭირო. მაგრამ როგორც წაღან თქვა Elite Gaming-მა, აქ ძნელი პირობებია და სჭირდება 20 ხე, რომ ერთი წერაქვი გააკეთო 5 ქვა. ასე რომ ჯობია გავაგზავნოთ ჩვეულებრივად თამაში. რას ფიქრობ ახლა მე? მოდი პირველად გავაკეთებ ქვის ნაჯახს. არა, ნაჯახი მით. ტრაფტექტებული გვაქვს, ასე რომ ძალიან ბოდიშით. ლაგისაფრის. წიაღისეული არის აქ ხო? ნახეთ რკინაც არის, ქოულიც არის. აქ ამით კეთდება ისენი. ტყუიები ამით კეთდება. რკინით კეთდება ბევრი რამე. ახლა მაგალითად არა, აი რამე დავწერე, აწერია ჩემს სახელის გვერდით ბანდიტ. ესე იგი მე ბანდიტი ვარ და მაქვს უფლება ადამიანი მოკლა. მაგრამ თუ მოკვდი მე მისდევ მეკარგება. იმო ხო არ არის აქ. ჩემზე დებილი ვინმე რო იყოს აქ მაინც გავიქცევი, იმიტომ რომ არ ვიცით რა მოხდება. შეიძლება დამატროლეროს ან რამე ეგეთი. სულ მინდა 5 ქვა და მე კიდევ 20 ხე. აქ როცა ხეს ჭერი მე ისევ თავიდან ივსება. რომ იცოდეთ. მაგრამ რაც არ უნდა მოგეწონოთ საზრი მაინც ძნელი აქ პირობები. წიაღისეულში ეგრე არის. როგორც შეამჩნიეთ ახლა აივსება და იმახსოვთ როგორც არის. ქოული, წამალი და ტყუი ისე ტყუია, ქოული რკინა და იმახსოვთ. რამდენი ხერს მომწონს? აისო? არა. გავაგზავნოთ. ვაი მოყვავილის შემიშინდა. მეგონა ვიღაცა იყო. ვიღაცა პლანქტონი. კიდევ არ აისო. როდის აისება? აისება ხალხო რა